მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. იმყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს, უფრო სწორად კარტის გაშლა ასე თემაზე. მისი ტყუილი გაირკვევა, რაზე ალაპარაკდება ის უახლოეს დღეებში. ნახოთ აბა, ჩავეძიოთ, გამოვკითხოთ კარტს, რა ინფორმაციას მალავს და რა ინფორმაცია აქვს კარტს თქვენთვის. ესე იგი, მისი ტყუილი გაირკვევა, რაზე ალაპარაკდება ის უახლოეს დღეებში. ვნახოთ. შეიძლება სხვა დასტის მოშველებაც დაგვჭირდეს, მოვიტან ეხლავე. მოვიტანე დასტა, წითელი და შავი ბრილიანტები. ესე იგი, ვსაუბრობ ჩვენ დღეს ასეთ თემაზე. მისი ტყუილი გაირკვევა, რაზე ალაპარაკდება ის უახლოეს დღეებში. ნახოთ. ჯერ მოკლედ შევეკითხოთ ჩვეულებრივ კარტს. მისი ტყუილი გაირკვევა. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. როგორ ხედავს თქვენს ურთიერთობას ეხლა? ნახოთ, როგორ ხედავს ორი ადამიანის ურთიერთობა, რომელიც გამორიცხავს სიყვარულს. ეს უკვე ისეთი ურთიერთობა, ისეთ ეტაპზეა გადასული. პიროვნება, რომელიც არის შეყვარებული. მას დიდად არ წყალობს საქმიანობაში. მისი საქმე ყირაზე დგას. მისი ფინანსური მდგომარეობა არც ისეთი სახარბიელოა. და თქვენ ჩანხართ. თქვენ ან ქორწინებაში ხართ ნაყოფი, ან დაქორწინებული ხართ და უბრალოდ აი ეს ურთიერთობა არის, აი ესეთი რო იყო, გვერდითი ურთიერთობა. ყავთ მეგობარი მამაკაცი. და რამდენად ბედნიერი ხართ თქვენ ამ მამაკაცთან. ნუ თქვენ პირადად გიყვართ ეს მამაკაცი, ჩანს აქ, გიყვართ ეს მამაკაცი. და ესე იგი, მისი გრძნობები ვნახოთ აბა. მისი გრძნობები თქვენს მიმართ. მისი გრძნობები, ეს არის რვიანის გულები. ნუ შეხვედრა არის, ძალიან ლამაზი, რომანტიული შეხვედრა, კი ბატონო, რაღაც ერთი შეხედვით ძალიან კარგად ჩანს ეს ყველაფერი, ძალიან ლამაზად ჩანს ეს ყველაფერი. თქვენს გულს გიხარებთ ეს ურთიერთობა, მაგრამ რაღაცა მაინც რაღაცა იმალება, იცით, რაღაცა აკლია, აი თითქოს მარილი აკლია ამ ურთიერთობას და რაში მდგომარეობს აი ეს რაღაც. აბა ვნახოთ, ამ პიროვნების გულწრფელობა მაინტერესებს. ამ პიროვნების გულწრფელობა, რა თქმა უნდა, რაღაცა ხდება მის გულში, მის სულში რაღაცა ხდება. მისი გრძნობები, მისი ინტერესი თქვენს მიმართ, მოდი თვნახოთ, შევეკითხოთ, მისი ინტერესი თქვენს მიმართ არის ფინანსური ინტერესი და ამაზე გაქვთ საუბარი. შეიძლება საუბარი არ იყოს, უბრალოდ რაღაც ესეთი დამოკიდებულება თქვენი. ხო, მისი ფიქრი, რაც თქვენ არ იცით და რაც უნდა იცოდეთ. მისი ფიქრი, რაც თქვენ უნდა იცოდეთ. აქ ამოვიდა რაღაც ფინანსური საკითხი. თითქოს ეს აფიქრებს ეს ფინანსური თემა, ფინანსური საკითხი. ფინანსური საკითხი, ეს პიროვნება რაღაც ნახეთ ციტრუეში ამოდის. და მოდით ახლა შევეკითხოთ მის ცხოვრებაში, მისი პირადი საკითხები მაინტერესებს, მისი პირადი საკითხები. მისი პირადი საკითხები მაინტერესებს. რომანტიკულ ურთიერთობაში იმყოფება. აი ნახეთ, შეხვედრა არის ესეთი, რომანტიკული შეხვედრა. რომანტიკული შეხვედრა. და იცით რა არის, ფრთხილად იყავით, რაღაც არ მოყვეს ამას კონფლიქტი, რაღაც აი ესეთი საუბარი თქვენ ორ შორის.
კარგით, ახლა არ დავიბინეთ. ხო, შევეკითხოთ წითელ და შავ ბრილიანტებს. Რაში მდგომარეობს მისი სიცრუე, მისი ტყუილი, ნაყოფა, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Ეს გასვლა არ იქნება ძალიან ისეთი ხანგრძლივი, როგორც სხვა ვიდეოები. Ნაყოფა, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. აბა ნახოთ. Მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Ეს არის რაღაც ისეთი დასაწყისი, თითქოს თქვენ დიდხანს არ იცნობთ ერთმანეთს, ან და როგორი სიტუაცია, იცით, მისი დამოკიდებულება თქვენს მიმართ. Ეს არის ურთიერთობა, რომელიც უკვე გადასულია რაღაც ძალიან ისეთ სერიოზულ ურთიერთობაში, სერიოზულ დამოკიდებულებაში. Მისი ინტერესი თქვენს მიმართ. Მისი ინტერესი თქვენს მიმართ. აქ ჩანს რაღაც სიყვარულს თქვენთან, სიყვარულს, რომ რაღაც ისეთი ის აღარ აქვს, მუხტი, ისეთი მუხტი აღარ აქვს. მოდით ვნახოთ, აბა რა ჩანს მის გულში, სამომავლოდ მის გულში რა ჩანს. მისი ისეთ როგორი ხასიათი ჩანს, რომ აი ძალიან კმაყოფილია თავისი ცხოვრებით, როგორც ცხოვრობს. Да, рамденат дафарулия ეს პიროვნება თქვენთან ვნახოთ, აბა რამდენად დაფარულია. ეს პიროვნება არამჟღავნებს თავის ხასიათს და ის მალავს, აი ამ თავის ჩანაფიქრებს და ის თulis, რომ ეს არის მისი საკუთარი და სხვა, რავინ არ უნდა ჩაერიოს მის ფიქრებში, არავინ არ უნდა ჩაახედოს თავის საქმეში, თავის გრძნობებში. ეს პიროვნება ასე ფიქრობს. მისი გულწრფელობა თქვენს მიმართ. მისი გულწრფელობა თქვენს მიმართ. აბა აქ როგორ გითხრათ, იცით რა არის თქვენ, როგორც აი ასეთი, როგორც შეიძლება ახლა მამაკაცისთვის იყოს ეს გაშლა, შეიძლება ქალბატონისთვის. თქვენი პარტნიორი თქვენს მიმართ ისეთი გულწრფელი არ არის, როგორც თავის სადაქალოსთან თუ თავის საძმაკაცოსთან არის. გესმით, რაღაცა თქვენთან არ არის ისეთი გულწრფელი, თქვენ წარმოიდგინეთ. უფრო ახლოს არის თავის საძმაკაცოში. და თქვენ, იცით, აი თქვენ მის ცხოვრებაში თქვენი ადგილი, აბა ვნახოთ, თქვენი ადგილი მის ცხოვრებაში. თქვენი ადგილი მის ცხოვრებაში არის, იცით, როგორი ადგილი, რომ აი უნდა ყავდეს პარტნიორი და ყავს რა. აი რაღაც აი ესეთი მიდგომა აქვს. არ უნდა რაღაც ეს ირცხილება თითქოს მარტო რო იყოს და ყავს პარტნიორი. რაღაც აი ესეთი მიდგომა აქვს, აი ასეთ დამოკიდებულებასთან. რაზე ალაპარაკდება ის უახლოეს ხევში, ნახოთ. გამოჩნდება მისი სიცრუე, აი ნახეთ, ამოვიდა ორი არკანი, გამოჩნდება მისი სიცრუე და გამომჟღავნდება მისი გრძნობები. ეს არის რომანტიკული პიროვნება, აგრეთვე ჭირვეული პიროვნება. იცით რა არის, როგორი პიროვნება, რომ ადვილად შეიძლება მისი დამორჩილება. თქვათ, თქვენ ყავდათ ერთი პერიოდი დამორჩილებული, ხო? ეხლა შეიძლება თავისუფლად სხვამ დაიმორჩილოს. მერე კიდე სხვა. რაღაცა ძალიან დამყოლია, ძალიან რბილია. და არ ვიცი ხო რამდენად გაწყობთ თქვენ ასეთი პიროვნება. რაზე ალაპარაკდება ეს პიროვნება? ნახეთ, რაზედაც ალაპარაკდება, ნახეთ. ის ვეღარ მალავს უკვე თავის აი ამ როგორ გაცვეთილ, გაცრეცილ გრძნობებს ვეღარ მალავს თქვენს მიმართ და ამას თქვენ დაინახავთ. ეხლა იცით რა არის ეს ინფორმაცია? მე მგონი ხედავთ თქვენ, რომ ისეთ ინფორმაცია, რომ ყველაზე არ რეზონირდება ვიღაც კონკრეტულ ადამიანებზე. ეხლა ვინც მისმენს, ის ფიქრობს ალბათ, რომ ეს ჩემი ინფორმაცია, ეს ჩემზე რეზონირდება. დიახ, რა თქმა უნდა, ეს თქვენზე რეზონირდება, ვიზედაც რეზონირდება, ვისაც მიესადაგება აი ეს ინფორმაცია. პიროვნება, რომელიც ნამდვილად ჩანს აქ, რომ არ არის გულწრფელი და მისთვის ეს ურთიერთობა მოიაზრებოდა როგორც აი დროებითი რაღაცა, ესეთი გართობა, რომ მარტო არ იყოს უბრალოდ, მეტი არაფერი. და ამას სხვათაშორის თვითონვე გამოაშკარავებს, თვითონვე დამალვას არ ცდილობს დამალვას. მოდით ნახოთ, აბა როგორ ხედავს კარტი, რამდენად როგორ მოსწონს ეს ურთიერთობა სათქვენოთ. სათქვენოთ, რამდენად თქვენია ეს პიროვნება, აბა ვნახოთ. ეს არის ოთხიანის მონეტები. როგორ არის, იცით, ეს არის ძალიან მესაკუთრე პიროვნება, ძალიან თავის პიროვნება, ძალიან ეგოისტი პიროვნება. და ნახოთ, აბა აი ეს არის ის ჩაფიქრებული პიროვნება და ნახოთ, აბა
ესე იგი ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არა, ეს თქვენ ამოხვედით. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. ამ ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. აი ეს საცეკვარულ ურთიერთობა, რომელიც გრძელდება, აბა როგორ ნახოთ. თქვენ ხართ ალბათ ეს. ოთხიანის კვერთხები, ოთხიანის კვერთხები, ეს არის რაღაც გაჩერებული ურთიერთობა, რაღაც დონეს რომ მიაღწევს რაღაც ურთიერთობა და რომ გაჩერდება. და ისეთ იმედი გაქვთ, რომ რაღაცა ყველაფერი შეიცვლება. ორიანის კვერთხები, თქვენ ხართ მოლოდინის რეჟიმში, რომ აი იქნება ისეთი როგორიც ადრე იყო. ცხრიანის მონეტები, აქ ჩანს კიდევ რაღაც ცხრიანის მონეტები, ეს არის თქვენი მარტო ყოფნა. თქვენ შეიძლება ფინანსურად უფრო გიმართლებთ, ვიდრე პირად საკითხებში. აქ ჩანს მარტო ხელა ადამიანი, რომელიც კმაყოფილია ფინანსურად, მაგრამ უკმაყოფილოა თავისი პირადი ცხოვრებით. ხუთიანის გულები, ეს არის სანერვიულო ურთიერთობა, სანერვიულო სასიყვარულო ურთიერთობა, რომელიც თქვენ განერვიულებთ, რომელიც თქვენ გამუდმებით სტრესში გამყოფებთ. რა გინდათ ასეთი ურთიერთობა ხო ესია? აი აქ ჩანს ექვსიანის კვერთხები. ექვსიანის კვერთხები, ეს არის ემოცია, ერთი წამით. ექვსიანის კვერთხები, ეს არის თქვენი ახლობლები, რაღაცას კარნახობენ, გვერდში გიდგან, განუგეშებენ და რაღაცას გეუბნებიან, რომ არღებს ამ ურთიერთობაში ყოფნა, რომ თქვენ უნდა მიხედოთ თქვენს თავს, თქვენს ცხოვრებას და რომ ეს არ არის ის პიროვნება, ვიზედაც თქვენ უნდა ინერვიულოთ. მოდით ვნახოთ ახლა ძალიან ძალიან მოკლედ შევეკითხოთ თქვენს მომავალზე, იმიტომ რომ ეს აშკარად არ არის თქვენი ბედი, ანუ მისი ტყუილი გაირკვევა, რაზე ალაპარაკდება ის უახლოეს თხევში. მოდით ვნახოთ, რაზე ალაპარაკდება, ეს არ გვითხოვს ხო? რაზე ალაპარაკდება? აბა ვნახოთ, რა აქვს სათქმელი ამ პიროვნებას. აბა ვნახოთ, როგორ ხედავს? რა აქვს სათქმელი თქვენს პარტნიორს? ის აქვს სათქმელი, რომ დაიხალა ის ამ ურთიერთობისგან, რომ ვეღარ გამოდის უკვე რაღაც ეს ისეთი ჰარმონიული და ისეთი კარგი ბედნიერი ურთიერთობა აღარ არის. ალაპარაკდება იმაზე, წარსულ ბედნიერებაზე. და აგრეთვე იცით რა არის, რომ ოჯახის შექმნაც მოიაზრებოდა ამ ურთიერთობაში და რომ ეს პიროვნება ამ ოჯახის შექმნასთან დაკავშირებით თქვენთან მიმართებაში ძალიან ისე ცივად და ძალიან კატეგორიულად დგას. ეხლა ისეთ რა მაინტერესებს, სამყარო რამდენად როგორ დგას ეხლა ამ პიროვნების მიმართ, აბა ვნახოთ. სამყარო როგორ დგას ამ პიროვნების მიმართ. აი აქ ჩანს რაღაც ნერვიულობა, ჩანს ამ პიროვნების ცხოვრებაში ნერვიულობა და ცრემლი. ეს უკვე თავის მხარეს, თავის სამყაროში, თავის სივრცეში რაც ჩანს. აი ნახეთ, ფინანსური ნერვიულობა. ფინანსური ნერვიულობა ჩანს, რაღაცა გარიგება, რასაც ой, გარიგება, ფინანსური გარიგება, რასაც დიდი ნერვიულობა მოყვება. ანუ შეიძლება ითქვას, რომ ღმერთი ძალიან მყისიერად უხდის მას სამაგიეროს, რასაც როგორც თქვენთან იქცევა. საქმიანი გზა ჩანს მისთვის, მის ცხოვრებაში. საქმიანი გზა და ნერვიულობა. შეხვედრა, აი ამ რაღაცა ამ სანერვიულოსთან. მისი გზა, შეიძლება ითქვას, რომ აი ეს პიროვნება ისჯება იმ საქციელის გამო, ძალიან ისე მყისიერად და ძალიან მალევე, უახლოეს დღეებში ისჯება იმის გამო, როგორც თქვენ მოგექცათ.
აი ესეთი სიტუაციაა, ჩემო კარგო. ანუ რაზე ალაპარაკდება ის უახლოეს დღეებში? ალაპარაკდება იმაზე, რომ ის მას აღარ უნდა ამ ურთიერთობაში გაჩერება, რომ ის დაიღალა და რომ ისთვის მიუღებელია თქვენთან ერთად ყოფნა და ოჯახის შექმნა. ძალიან მკაცრად დგას და ცივად, შეიძლება ითქვას, რომ ერთგვარი აი რაღაცა თითქოს მიღავი ჩამოეცლება ამ პიროვნებას და ის აღარ არის, ვინც იყო ადრე თქვენთან. გესმით? აი გაოცებული იქნებით ალბათ მისი სახეცვლილებით. ხო, აი ასეთი სიტუაცია ჩემო კარგო და ჩვენ ვისაუბრეთ ასეთ თემაზე. მისი ტყუილი გაირკვევა, რაზე ალაპარაკდება ის უახლოეს დღეებში. რაზე ალაპარაკდება ის უახლოეს დღეებში. რა ვიცი, მეტაკლებად ჩავეძიე, მეტაკლებად გადმოგეცით ეს ინფორმაცია, ვიღაცაზე რეზონირდებოდა, ვიღაცაზე არა. პერსონალურად ტაროს კარტის გაქრის მსურველთათვის შეგახსენებთ, რომ ვიდეოს ქვემოთაც წერია ინფორმაცია და ტელეფონის ნომერიც და ის აპლიკაციებიც არის ჩამოთვლილი, სადაც მოხდება ჩვენი ვიდეო გაშლა. და აგრეთვე შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერსაც 599577343. და ამერიკეთ დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენ სავე შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ გაძლი, გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.